ფეხი მიაგ. მე ითქვის არაფერი წამიგიავ. იფს სამომხმარებოს ეს კი აქვს 700 რაღაცა ათასი. თითო 500 ლარი გადაცრომი არ გამოვიდე, ხვდები კოსტა? ეხა ჯიჯის და რობანა შორის ვინც მოიგებს, ის ხდება საქართველოს ჩემპიონი. 360,000 ევრო არის ზოგადად ამ საიუბილეო მოდელისთვის. გადაცემის წარმმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. მოგესალმებათ მავანი, ჩვენ ვიმყოფებით რუსთავში ისევ და ისევ და არის წრიული რბოლა, განახლდა ეს წრიული რბოლა საქართველოში, არ იყო კაი ხანი და ჩვენ მოვედით მეორე ივენთზე, პირველ ივენთზე ვერ ვიმყოფებოდით და აქ დადიან BMW-ები, Mercedes-ები, ზოგს კრედიტები აწუხებს, ზოგს კი სესხები. გენაცვალეთ ყველას ერთად რუსთაველებო. ნახოთ აქ რა მოხდება. მე ჯერჯერობით გოგოებს ვერ ვხედავ, იმიტომ რომ აქ არ არიან დღეს. ამ ივენთს არ ალამაზებენ და დღეს ეს ივენთი იქნება ქალთა სახეების გარეშე. მოტოშეჯიბრიც იქნება, ასევე მოტოსწრიული იქნება, BMW-ების წრიული იქნება. E90-ებია ყველა თან და E92. ერთნაირი მანქანებით ეჯიბრებიან ერთმანეთს ხალხი. აგერ მოვედით ეხა პატარა მოფსმა მინდოდა და მოსასწველად მოვედით შალკაშვილთან და ბარე მაგ გამას გაუხსნია სახლი მაღაზია. აქ ხო ცხოვრობ შენ? აქ ვარ ხოლმე. რამდენი კვადრატულია? 300. მართლა? 300 150 კვადრატი. ცოტა არ არის, ცოტა არ არის. დაგვათვალიერებინე რა. რა არის, აბა რა გახსენი ეს? ვაფშე რა არის? ეს არის მაღაზია. რაღაცა მე ვიცი ვიდეოდან რომ სახლიო, გადაეწყობი? სახლი არის ზემოთ. აქ იქნება მაღაზია, გვერდზე იქნება დინო და ტრეკზე რამე თუ დაგჭირდება, შეგიძლია აქვე ყველაფერი გააკეთო. მე რაც მჭირდება, იმას ვაკეთებ ახლა, უნდა მივახსენო. თავარი არა. შენ ამან პინგ-პონგი უნდა გეთამაშო. აა, პინგ-პონგის ვითამაშო. და ეს გადაიყენა, ხე საჭე, ახალი ქართული ბრენდი არის საჭე. საჭე? ხო, საკოლექციო მაიკები არის. აქ არის GM-ში რაც არის ისინი, ხო? ხო, აქ ცხოვრობ და შემომიარეთ ხოლმე რა, ზოგი მოსახლე. კასკა დაგჭირდა რაღაცა მაიკა, სკამი აგძვრა მანქანაზე რაღაცა ყველაფერი არის ძმაო. მუშაობს, არის მუშაობს. აი ახლა გახსნი 1-2 საათი გახსნი. მართლა? ხო, დღეს გაი. აა, всё, გილოცავ, ლენტი გავჭრათ? აი ეს გაჭერი. მიდი გახსენი და შეგვიშვი ზე. უკვე ვეღარ ვიკავებ. მაგარია, აი წარმოიდგინეთ ეხლა რომ ფორმულა 1-ის ეწყობოდეს აქ და VIP ტრიბუნა იქნება რა. აქ დადგება სიმულატორები რაღაცეები. აა, ხე შავი კარკასია ხო ჯერ? აი ესეთი აი აქედან შეგიძლია უყურო დრიფტს, რას უნდა უყურო დრიფტს შენ გამოდიხარ. მასკვიჩა სად არის? მასკვიჩა მოვერდა და. და მასკვიჩა რითია წარმოდგენილი BMW-ების? ეგ BMW-შნიკია შინაგანად? შინაგანად. X5-ით დადის. X5-ით დადის? ქალაქში X5-ით დადის. BMW X5. და მასკა უკეთია სახელზე. არა, X5-ით დადის. ესე იგი ის ვითამაშოთ? აუ, მოდი გინდა მაზია. მასკვიჩასთან ხომ მაზავ ხოლმე ყველაფერს. დიდი ხანი არ მითამაში. რა გახურდები რა. შენ მაგარი აზარტული ბიჭი ხარ ისე. ხო წააგე $100 ხალხთან. ჩააბარე უკვე ეხაც ვითამაშოთ? მაგ $600. ა მე გაღებული მანქანა გაყიდა და წამომაგე. რუსთავში რომ მოვდიოდით მეგობრებო, მანქანა გავყიდე. არა, ყაბაჩის. ხო. სამი ტანდა იყო. აღმოძროლა. აი რა ჩავაგდე რა. ეხა მარტო მაგას ჩასვლა, უნდა ჩასვლა მარტო. 6-4 ხო? მოგებული გაქვს რა ორი. 2-0-ია სამამდე. 6-0 იყო სულ ხო იდი? ჰა. ეგ არის ძმაო. ამის მერე პადელი $600 არის. $600 წავა. რაცია ნახე პადელში ეგ ჩატოდება არ ახსენე. ეგრევე მიგიჩით უნდა გადააგდო. ეს ჯერ თავიდან აგდო. აჰა. შენ კარგად თამაშობ? მე ეხლა ეს როგორ თამაშობ ამაზე? მართლაცია. მოდი ბაზიანი. აქ მოდი. მე რაც არ ვიცი იმაში არ მიჭაჭები. ხო, მაგრამ მოდი შეჩემა რა. 10 ჯიმანია. 11-მდე რა. ხო, მიდი ვიკაიფოთ, მიდი ბიჭო. აი ესე ჩემი თამაში რო იცოდე. სულ ხო იზე 20 ჯიმანია. 20-ია. 2. თან ტელეფონი. კარგად თამაშობ. ეს სცენები ამ რაც ეხა დარგა. გავლილი მაქვს იმაში ბავშვობაში. აი, შეშემა რვითნოლი. მოდი. ჩვენ ვითამაშობთ, აჰა. ნებისმიერი სპორტი შეარჩიე, ყოველთვის გეტყვი. ბოქსი ხო რა თავი დაგანგები, შეგეთი და. ნაკუშას ჩაწოდება არის. ოპა. იცის. ზედმეტ მოძრაობებს თუ არ აკეთებ. ოპა, ნახე ჩავა. 3-3. ან მაგიდის ქვეშ გაძრომა რა. სულ აგეთ ტიპი და მე რეწის ხან იმაში დაგიდგები ხან ამაში, ახლა შეხეთ. ეხაც ნახე, ჩაუწყავენ ეხა, მიდი ლევან ჩაარტყებ. მიდი ლევან ეს არ გამაზა. 6-4. წითელი შენია, შავი ჩვენია, ბრატ. შავი შენია. შავი შენია, მაგარია. ვაუ, მე ვერ მიხდე. აი გადასვლა იყო. ოპა. ეხა ამას რო გაიჩალი ჩემი და ყველაზე მაგარები იქნებოდა. შენ გადავიდე? არა თანაბარი იყო. მუსიკაში შეეჯიბრეთ. არ მაბარებს არაფერს. რატო? უხლოშნიკია. რა სავაბარი? ეს ორი ღორი აქვს მოსაყვანი. დაჟე მოგაგებინა პიკო. იცი რა მითხრა? X5-ით დადის. ოპა, დავა. კი, ტროიკითაც დავდივარ. ფერი შეისწავლა. გადახვედი? აღიარე. ბიჭო, მესტესი რო არ იყოს გადავალ. ანუ მესტესი რო არ იყოს BMW-შნიკი ვიქნები. ან მეორე ადგილზე BMW არის. კი. ვინ უჯდენში გადავიდა? ანუ BMW ზრავები ჩაუდეს, ვინ უჯდენში გადასული არის? BMW ზრავები ჩაგიდეს? თქვენ ჩაგიდეს BMW ზრავები, ა? ხაბარია ესეთმა იაღოველებმა მოიგონეს ეს. ოფიციალურად არსად არ არის ეგა და არც იქნება. აჯიმანიები არ ბარდება? კი, ჩაბარდება. მე რა მაგავ. ვინ არის ფუტბოლო შეჩემა? აჯიმანია და ბუქნები. ერთად ბუქნი აჯიმანია, ბუქნი აჯიმანია. აჯიმანია ბუქნი. მე რეიტის არაფერი წამიგია. აჰა. მეც მოკვდავი კაცი ვარ, როგორ არ წამიგია? აი, ეგრევე დანებდა. ეს ხო არავინ არ იცის ის მაგიდის ჰოკეი. გინდა მაგიზე მაზიანი კიდე. წამო მოდი ბიჭო, მე. წამო. დიდი ბავშვი ვარ, თამაში მეყვარს. ეგ მოთამაშე. აი, ჰა, ჩაო. მიდი მამას კაცი ის. აჰა, ეგ. ტიპი მე თაობებით უგებს უკვე. მე კიდე გამო. აი, გადაიგე. ტიპი მარტო რო დატოვო წააგეს. ის 10 რო გააკეთა. 5 წინაზე ჩაუსტო, 5 ეხა რა. გადავაწყვეტ. აგერ ეხა მეგრელები დავცხებთ ნას და ვინ მოიგებს ვნახოთ რა. აბა ვნახოთ გამოჩნდება როგორი ყისმათ. ეს ერთი. ეს კი, რატო არა? მე მგონი ეს ხელი წავაგე. არა მგონი. 2 და 2. წავაგე პირიმერი, ოინი წავაგე. VIP ლოჟაში ვართ და ჩანს მოტოების ბოლა. რა კაი საყურებელია. აუ, რა კაი მოსახვევებია, შენ გენაცვალე. მოტოები არ მოგწონს? კი, 2018-ში დრაგზე გავედი მეორე ადგილზე. ესე წრიულზე? არა, იმიტომ რომ უეჭველი ავდები და ჩემი თავი აი, იცის კაცო. შენ? მე ორთქლიანზე ამდენჯერ დავჯექი, მეჯერ დავიმტევ, შევეში. აა, შენ ხელიც ქონდა მოტეხილი სკროლზე და მოტოზე რა მოგივიდო და მოტოთი მას ფიშას დავიჯახ, ხო იცი? მაგის მიერ. მოპერი დავსტარკე და მანქანას დავიჯახ. ახლა რა ხდება აქ? საქართველოს ჩემპიონატია. ეხა ჯიჯი და რომანა იბრძვიან პირველობის. მე რამდენ ეტაპია ეს? მესამე ეტაპია. რა სულ სამი ეტაპია და ორი არის ჩათვლითი რა. ერთი არ გეთვლება. ეხა ჯიჯის და რობანა შორის ვინც მოიგებს, ის ხდება საქართველოს ჩემპიონი. ეხა რა ხდება, ვინ არის წინ? ეხა რობანაა წინ, მაგრამ ჩვენ გულში მაინც ჯიჯი იქნება წინ რა ყოველთვის ხო? კაია, კაია. რამდენი მოტო იღებს მონაწილეობას? მთელი 5 მოტო იღებს. არავინ არ დამტვრეულა ისე ხო? არა, ანუ მიხანა დაიმტვრა ვარჯიშებზე, მაგრამ ხუთი მოტო თემა არის, კაცო. ეგ 1000 ამბავი, თორე 600. ვერ ეტევა ტრასაზე. ვა! ვა, ჯიჯი ფეხი მიაკა. ვა, ძალიან ცუდად. გადარჩენით გადარჩა. აუ ყვითელი დროშა და ჯიჯი შანსი აქვს ბოლოს. ვერ ადგება, შეჩება რა მაგრა. რატო იკლავენ თავს რა? I know I've been quiet for a minute. I've been grinding still in it. I've been counting these digits. Excuse me. I know I've been quiet for a minute, but I'm back on my business. If you see me, don't trip, just excuse me. Wrong if I do, wrong if I don't. That's why I do me no matter what. So excuse me. ისე VIP ტრიბუნადან ვადევნეთ ფორმულა 1-ის ღონისძიებას. ვინ არის? რაიკონენი რა შვება? რაიკონენი დამარცხდა. რამუხდა? ზანოცი ჩემოვიდა. კალოტკებმა გაასხა? არა, ზანოცი ჩემოვიდა, დრიფტი უნდათ, მაინც დრიფტი უნდა ყველას, ხო ხედავ? ხო, რა ხდება თქვენ ის გულშემატკივრებს რა? ჩვენ დრიფტს. რა დრიფტ? მაგრამ მე სამკაულზე შემატკივრე. თავარ თავზე ბალეში ხო? ცხადაძეს ბალეში ხო? კიდევ ის ბალეში. ცხადაძე რომელი გამოდის? დათას იმ რომელი გამოდის? რომელი ცხადაძე? ზაურ. სამსანდროს ბალეში ხო ხარ? ზაურ არის. მართლა? ხო, ზაურ. სანდრო გამოდის? ხო, მე კაიფებ აქ არ იყავი. მესამეზე გავიყავი. პირველ ბროლაზე არ იყო. პირველზე არ ვიყავი, ესე იგი გამოდის. იაფია ამის აწყობა. ტუნე მე რა 20000-ზე მეტი გვიზის. აა, მანქანები. ხო, და გაკეთებული. 20-ზე მეტი? ლიფტქარები რამდენი ჯდება? 100 პლუს. აი, კრედიტები გააქვთ? კრედიტი გააქვთ? 74000 გახსენს ეს? ვინ მოგცა ეგ? ნახეთ, მოიწერცა. ჩემი ტიპს სამომხმარებელს ეს კი აქვს 700 რაღაცა ათასი. რა არის ეგ? რა მომხმარებელი ხარ? რას მოიხმარ ჩემი კრედიტ-კარს? ა, ნაწილები ის არის ეგ? გააჩნია ხარ რა ხარ? მართლა ისია. მართლა გეუბნები ხარ რა. არც ბინა გიყიდია იპოთეკა. ბინა. შედის მაგაში. აბა მაშინ რა. ვაიმე. ეხლა არის ბოლო წრე მე მგონი თუ ბოლოს წინა, სადაძე მაგარი გადარჩა. ის უეჭველი იგებს ხო? თეთრი ვინ არის? ეხლა ვინ არის ჯამში? ეხლა როგორ არის, იცი? პირველი რვა ხო იდგა კვალიფიკაციის მიხედვით და პირველი რვა ტრიალდება. ანუ მერვე დგება პირველი, მეორე და ეგრე დადგმა რა. ეხლა უკვე უფრო რთულია რომ ძლიერმა მოიგოს. და რო არ ვიარო მე კვალიფიკაციაზე კარგად. სპეციალურად სულ 20 მანქანა ხო არის? პირველი რვა ტრიალდება და სულ სულად სულ მე-20 იდგება. აა, всё, გასაგებია. რამდენი მანქანა მოდის? 24 მანქანა. 24 და 4 გამოეთიშა? აი მოვიდა. ნუ პირველი ადგილი, მეორე ადგილი, ცხადაძე მეოთხეზე გადაინაცვლა? всё, ანუ პირველ ადგილზე გავიდა ჭონიშვილი, მეორე მესამეს უკვე დაჯილდოებაზე უნდა. სეიქა და ცხადაძე. გადავიდეთ დაჯილდოებაზე. ძალიან მაგარი იყო, ყველაფერი მოგვეწონა, ვუოცავთ გამარჯვებულებს. ეს არის მიერთებული გაქვს თავს. ეს არის ონლაინ დიაგნოსტიკა. აი რო გამარჯობა, ჩარიცხე 50 ლარი. ექიმებს რო აქვთ ხოლმე ხო? ჩარიცხე 50 ლარი და მიიღე კონსულტაცია. მოიგო. ასიო ჭონიშვილმა მოიგო. მეორე რბოლა და პირველი სანდრო ხაჯაია. ორივე მანქანა ჩემი მომზადებულია. მიხდი ესეთ მალადე. ვაფშე აქედან 20-დან აი მომისმინე, ორი რბოლა იყო და ცალ-ცალკე იქნება და ჯამში არ არის. აბა როგორ არის? იქაც ქულები, აქაც ხო? იქაც ქულები. ორჯერ რატო გამოდიხარ? ესეთი წესია. ეს ყველას ინტერესია. გამარჯვებული გაგვაცავ. ჩვენ წრიულ ბოლაზე პირველად ვართ და გაგვარკვიე რა. გაგვარკვიოთ. ესე იგი, მომზადებაში არის მანქანები, რომელიც არის ან E90, ან E92, ძრავი უნდა იყოს აუცილებლად E92, 3-დან 2 მოცულობის და გარკვეული შეზღუდვები არის, რომელიც გულისხმობს შემშვები კოლექტორის და გამოშვები კოლექტორის გარკვეულ მოდელს. ნუ ქართულ. დანარჩენი ესე იგი პროგრამული მხარე დაშვებულია, რაც კი უნდა გავაკეთოთ და აი ამ ესე ვთქვათ მიახლოებით თანაბარ პირობებში ვინც მოიგებს არის გამარჯვებული, მერვე გადადის პირველზე და ასე შემდეგ. რომელი უფრო მოგწონს, დრიფტი, დრაგი თუ ეს წრიული? საერთო ჯამში წლიური ყველაზე კაია. წლიური? არა, ეს ვაფშე ზაფხულში რაც არის ეგ ჯობია რა ჩემი აზრით. წლიური თუ მოგწონს? არა. აი მაგალითად ცალკე მე მეკითხებიან, ცალკე ალბათ ჩემზე კითხებიან, ანუ რა ხდება კანონზე? ხო, კანონზე რა ხდება კანონზე? ანუ თუ ვინმეს რამე არ მოგწონთ, მათ შორის შეიძლება მეც არ მომწონდე. თუ ჩუმად იქნებით, არაფერი არ შეიცვლება არასდროს და ნუ ელოდებით, რომ ვიღაცა შეგესრულეთ კანონს და ისე იქნება ყველაფერი. მოითხოვეთ, გააპროტესტეთ, რავი, რაღაცა ქენით, თუ გინდა, თუ არ გინდა, იყავით ესე. ხალხმა ვინ? გილოცავთ. მეორე რბოლის გამარჯვებული ეს კაცი არის. რამდენი წლის ბრძანდებით? 43-ის. და როდის დაიწყეთ? 22 წლის. 22 წლის წინ და მხოლოდ წრიულ როლებში მონაწილეობდით და გაგიხარდათ რომ დაიწყო, ხო, თავიდან? ხო, 10 წლის წინ დავდიოდი და ეხა განვაახლე და პირველი ადგილია ეს? ამ შეჯიბრებში კი, მანამდე ვიღებდი. მანამდე ადრე იღებდი. კი ბატონო, ჯერ ყველაფერი წინ არის. ჯერ პატარა ვარ. პატარა ხარ. მგონი აღარ ჩაწერო, იმიტომ რომ შენ გამოვარია. რა გერ უდევს ეგერი? ამის ბიზნეს დაარტყა იმან. პირდაპირ ის არის დაარტყა. ეხა გამოვალო აქციები, რომ გაანონსა აქცია. რავი, აი, ძალიან ბევრი ჯარიმა იყო და რამდენია გადასახდელი? ჯარიმები. ეგ საპატროლს გადაუგზავნეს. არა, ძალიან ბევრი ჯარიმაა მართლა. მოვასწრონა და სავარაუდოდ პოდიუმი არ გვექნება დღეს, იმიტომ რომ არ ამგონია დილამდე მოვასწრონ განხილვა. საყურებლად ძალიან კაი არის და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებ. კი, მომეწონა, მე პირველად ვიყავი. წინაზე ვერ მოვახერხე სხვაგან ღონისძიება დაემთხვა და ვერ მოვასწარი. შემდეგი და იმის შემდეგი უფრო მაგარი და მომავალ წელს საერთოდ რა. ანუ რა დაემატება? თქვენ გოგოები არ გყავთ როგორც ჩანს. გოგოები ვიცი შენ ყავს და მოიყვანე. მე სად ამყავს? მე გამირბიან. მერსედესებში არ აკეთებთ? მარტო BMW, ანუ BMW-ს ქვეყანა ვართ ჩვენ, ხო? BMW-ს ქვეყანა ვართ და მაინც გვიჭირს რა. და ეს იმიტომ არის BMW-ები, რომ თანაბარ პირობებში იყვნენ, ხო? ხო, ყველა მანქანა ერთ. როგორც ფორმულა 1-ში რომ ისინია ძრავები, ეგრე ხო? მე უკვე მაჩიტაძე ხარ დამოკიდებული ვინ რას ჩაუწერს, რომ ის შეგიძლია ნებისმიერი პროგრამა ჩაწერო? კომპიუტერს არ ცვლი, მაგრამ პროგრამა შეგიძლია ჩაწერო რაც გინდა. კიდე კაი, მე არ გამოვდივარ. რომ მე რომ მოვიგო, მე ვიტყვი. ამან თქვა რომ მე ჩემი ისინი არის მომზადებული მანქანები. ჩვენ არ დაგვინასწორა. მაჩიტა გაიჩნდა. ანუ თვითონ ეხა მე 500-500 შენ მოიგებ. თვითონ 500-500 ლარი დადოც რომ მე არ გამოვიდე, ხვდები მოხდა? წარმატებებს გისურვებ და შემდეგ ივენთზე მოვდივართ. წარმატებები, როგორ ბრძანდებით? კაი მანქანაა? ქალაქში კაია, ის საოჯახოდ? საოჯახო თუ არა გყავს. მაინტერესებს რა, ყიდვა მინდა. შენი პირადი მანქანაა? ლამბორგინი ცენტრი თბილისი. ანუ გარბენი ცოტა აქვს. გარბენი რა თქმა უნდა ცოტა. ფასდაკლება რამე არის? რომ ვიხვალ, ჩემი სახელი უხსენე და რა უთხრა, მაშამ გამომიშვა. მე გავტესტავ ამას, დიდი სიამოვნებით გავტესტავდი, ძალიან ლამაზი მანქანაა. პროსტა ცოტა ის არის, კოჩები რაღაცეები აქვს, მაგრამ ამისას დააკლებენ რა. ამებისას დააკლებენ და აი გაკას ვერ გაგატან. და მართლა დაახლოებით რა ფასი აქვს ამას? ახლა გასაყიდი ფასი ამდენი აქვს, არ ვიცი, მაგრამ 360,000 ევრო არის ზოგადად ამ საიუბილეო მოდელის ფასი. 120 წლიანზე გადამინაწილებენ. დავაწერეთ კომენტარში ეს დავითრიო თუ არა. ამაზე ალბათ არ დააჯარიმებ. ქარხნულია გუშტელები. ხო, გავლილია. მეთქი მაჩიტასთან ხო არ არის გაკეთებული თქო. მე რამდენზე გახვედი? მეორე? შენზე იცი რა თქვა? ჩვენ საათები გვაქვს ბაკაცო. ვერ ხედავსო და არ ეშინია. ჩემი ძმა გაცია. მასე დავდივარ. იქ ერთგან მოგიწყდა მაგრად. მაგა ვიგე კიდევთან ახლოს რომ მივედი და ამან დამიძახა მოწვდი. ხო? მე რამდენად იღებ მონაწილეობას? მე ადრე რო იყო. და ახლა რაც დაიწყო წელს. ეხლა წელს მეორე შეჯიბრი იყო. შენც მანამდეც იყავი, ეხლაც იყავი და შენ წინა შედეგი რა არის? მე-13-დან დაიწყო, იმიტომ რომ ცოტა ფაზა გაეთიშა, კვალიფიკაციაზე ბანძი დრო ქონდა, იმიტომ ქონდა ბანძი დრო რომ გზიდან გადადიოდა, ყველგანი არა გზის გარდა. კაი იფობს რა. სოფლის გამოსყიდვა უნდა ეხა იმიტომ ბაზრობს. და რო ვერ მოიგეთ რა არ გიწყობთ ხელს მანქანა თუ როგორ? პაჩტი არ ითვლება. აი ცოტა დაგაგდა. არა, ეხა მსაჯები განიხილავენ და მე მგონი პირველზე ვარ. აა, შეიძლება რაღაცა ჯარიმების თემა იყოს. ჯარიმების თემა არის. გააქვთ შანსი რომ მთლიანი მოიგოთ? გამორიცხული არაფერი არ არის, იმიტომ ძალიან ვერ გაიგებ. თეორიულ შანსზე ვამბობ. თეორიულად მესამეზე ვიყავი საერთო ჩათვლაში, ეხა მე მგონი მეორეზე ავედი. წარმატებებს გისურვებთ, აბა, როგორ ბრძანდები? აქ იმენებს მადლობა. დღევანდელ ბოლაზე რა სიტყვა? იყო მოწოდების სიმაღლეზე თუ? რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, წრიული რბოლა მოწოდების სიმაღლეზეა. უბრალოდ ჩვენ მეორე რბოლაზე არ გაგვიმართლა, ჩემი შვილი გამოდის და კი, ვიცი, ვნახე. ხო, პირველი რა მოხდა მან? სიჩქარის გადამრთველი ბერკეტი გაწყობა. წინა რბოლებში რა ქნა? წინა რბოლებშიც პირველია იყო და საერთო ქულებშიც პირველზეა. ყველა მანქანა ფუჭდება, იმხელა დატვირთვები აქვს. აქ ხო? ხო, აქ რომ მაინც რამდენი წრე არის სულ? 10 წრე არის. ო, 10 წრეში ალბათ ძალიან მაგარი ის გაძლება უნდა. გაძლება უნდა, ხო, როგორც ბრძოლს, ასე მანქანას. ხო, სივიკების ის არ იქნება? ჯერჯერობით სხვა მანქანას მარტო BMW-ებია. წინა წამყვანი უფრო კარგად არ დადის ტრეკზე თუ არა, არა, გადამწყვეტი მნიშვნელობა. თუ ერთნაირი სპეციფიკის მანქანაა, შავზე ერთი და იგივეა, სველზე წინა წამყვანი უგებს ცოტას. კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ, აბა. აი ესე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი ვიდეო, არ ვიცი რა გამოვიდა. ამასთან წავაგე ნარდი. რევანშის დრო არის. შემდეგზე მეც მდევარი ვარ ეხა შენთან და დღეს რაღაცა ვერა ვარ. ორ საქმეს ერთად ვერ ვაკეთებ. ცალკე ნარდისთვის მოვიც. კი ბატონო. გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.